თავდაცვითი თავგაზრდილოთ კონსერტობას დღემდელ დღეს ეს ჩვენი დააზერის ესასაული არის ეს არის სწორედ სამების დღე სულიწმინდის ოფენის დღე მოციქულთა და მე ვეცდები მოკლედ ისაუბროთ რომელიმე შესახებ თუ რა ხალხი დიდი არის სულიწმინდა და სამების მადლოსნება რომელიც დაიმკვიდრა უკვე კაცთა შორის აი ძველი ახლა შესაძაც კითხულობ არის ველოდებაში ისეთი ადგილი სადაც წერია რომ უფალი ამოს რომ აღარ არისო ჩემი ადგილი მათ შორისო ამითო ადამიანები განოდიერებს და ამიტომაც არის რომ ღმერთი არ მკვიდრობს იქ სადაც ღმერთი არ უნდათ ამიტომ შორდება ღმერთი მას გაშვილება ეს არ უნდა გაიგო თქვენ რაღაც პროცესით ანუ ბუნდებათა მიხედვით ნიშნავს ეს იმიტომ რომ არც ერთი ღმერთი ყოველთვის ყველგან ყოფი არის ყოველივე შურეთს მაინც მაგრამ განშორება ეს უნდა გაიგოთ ისე რომ როგორ დავუშვათ განედელებული ყოველი და დავუშვათ რომ გახმება განედელებული ხე რომ გახმება და მადლი რაღაც აეთვა და ეს ზეზეული ხარჩება ასე არის სულიწმინდის მიერ როდესაც მძარცვება ადამიანი ის უკვე აი გავხმარ ლერწამს აგავს და გავხმარ ყურს ამიტომაც არის სულიერ ეს პროცესი შემოიტანა ცოდვამ რომელიც დაიწყო ადამიანის ძევას მიერ და ეს ცოდვა უკვე თაობიდან თაობას გადაეცა და არა უბრალოდ გადაეცა არამედ უფრო მეტად ცოდვებში უფრო მეტად გაყავდა ადამიანი ამიტომ თქვენ მოგესწრებათ ცოდვის შედეგმა გამოიღო წარმნა შემდგომი ცოდვა გამოიღო ცოდვა გამოიღო ცოდვა გამოიღო სხვადასხვა საჟილები და მიუხედავად იმისა რომ ცოდვა აი ესე ფართე მასშტაბით უკვე ვრცელდებოდა მაინც მეტი კაც მოყარია და იმ შეცოდებას მეორე სინანული რომელიც გამოხატა ადამა და ევამ და ჩვენმა დიდმა წინაპრებმა მათი სიყვარულის გამო მეთმა წუთი სოფელს აღუთქვა რომ მოვიდოდა დედამიწაზე მოვიდოდა მესია და მესია ეს ნიშნავს ღმერთკაცობას ანუ ღმერთი მოვიდოდა დედამიწაზე ამიტომ წერია პირდაპირ რომ ძალიან ბევრ წინასამეთქულობაში ძველია თუსაც რომ ღმერთი მოვიდოდა დედამიწაზე და ღმერთი იქნებოდა შეურაცხყოფილი ამ ადამიანთან მიერ. რამეთუ ცოტის სოფელს სიწმინდე არ ინდორო პორტებასაც ერთადგას. ამიტომ ღმერთის მოსვლა ჩვენ მოგსა უკვე ახალი აღთქმა მოგსა სულ სხვა ჟული ქრისტესეული სიყვარულზე დაფუძნებული არა ისე რომ თბილისი და თბილისი არამედ სულ სხვა არმატებული უფრო სულიერი და დღევანდელ სახარებაში და თუ ჩვენ წავიკითხეთ აქ მეტად ჩანს ასეთი ადგილი რომ შეიძლება არ იყოს სული რამით იესო არ განდიდებული ანუ სულიწმინდის მადლმოსილება რომელიც მოხდა განძარცვა ცოდვათა გამო და ეს არიანი რომელმაც იქნა კაცეული ამ სამყაროსთან და მეუფება ლიანა დაიუბლა არაკეთილი ძირითადად ამიტომ არის რომ ქრისტეს წყალობით მისი განდიდებ ჯვარცმის და ავდგომის და მისი განდიდების შემდეგ სულიწმინდის არეალი შემოვიყო ჩვენ და გაიზარა სულიწმინდი ანუ მიწა შეერთვა ზეცას ამიტომ წერია ასეთ რამე რომ სასუფეველი თქვენ შორის არს ამიტომ ეს არის პირველი სულიერი ძალაუფლების მოპოვება, ხოლო ხორციელის მოპოვების შემდეგ, როდესაც იქნება სიკვდილი საწერტელი საერთო გაუქმა, ამიტომ მეორთმის შემდეგ, ჩვენ მიწაც კი ფერზგანისტის გასულდება წერია და ჩვენც ადამიანები, რომელიც ჯერ კიდევ ვართ აი თარგმნ შეძლებნა ეს ხალხობით მეორთმოსამდე მივახცევთ და ის ჩვენი წინაპრები ადამიანთან მოგონებული დღემდე რომლებიც განსვენებული არიან მათი სხეულიც მოხდება სულიწმინდის მიერ
საყოველთაო აღგვემა და ის დაბეჭდილი სხეული, რომელიც ჩვენ დღეს გამოსია, ვითარც ამ მადლი, რომელიც დავამოვარ, იქნება გასულებული სულიწმის მიერ და ადამიანები შეიცვლიან ფერს და მიემსგავსებიან ქრისტეს. ამიტომაც შემოხვალ რომ სულიწმის მადლი ეს არის პირველი ადამიანი თვითონ თვის ტაძრად უკვე გარდაიქმნება, ხოლო მანამდე უკვე ღმერთმა მოუსა ჩვენ დედა ეკლესია, როგორც უკვე ეკლესია შემოსა სულიწმის მიერ შვიდი საიდუმლოებით და ეკლესიას უკვე აქვს ის ამოცილება განსხვავებული აღთქმის ეკლესიისა, რომ მას შეუძლია ადამიანებს გაუბოს სასულიერთა და ადამიანის შურთისა ნახატოს. იმიტომ რომ ასეთი პროცესი ძველი აღთქმის ეკლესიას არ გააჩნდა. ძველი აღთქმის ეკლესიას მხოლოდ შეეძლო მომზადები ადამიანები ქრისტეს შესაფერად, ხოლო უკვე ქრისტეს ეკლესიას ზალუს ყველაზე დიდი რაც არის, რათა ადამიანი ძველი კაცი მოაკოდინოს მასში და ახალი კი უკვე იშვეს ქრისტეში. სულიწმის მადლმოსილება ჩემი ხალხო, ეს არის ის დიდი ბედნიერება, რასაც ქვია წარმოსვენა ტყვენი წერია და მოიღო მიჭები კაცთან. ანუ ის ძალაუფლება, რომელიც ჩვენ ცუდათა გამო დაცემულ სულს მივეცით, უკვე სულიწმის მადლით ჩვენ ადამიანები ხელახლა თით ვარძმევთ ძალაუფლებას და ჩვენ გვაქვს სულიერი თავისუფლება, ძალაუფლება, მადლმოსილება და ამიტომ ის მეუფლება, რომელიც უკვე ჩვენ ქრისტეს შეშევდოსებით, ეს მანიჭებს სწორედ იმ ძალაუფლებას, რასაც პეტრე წმინდა წერილში გვეწერია, სადაც პეტრე წერია: დაე თქვენ სინაშე, აი ეს დაცემული სულზე სორბარი უძლურია, დაე ვიხილეო ცეცხლივით მოვარვალე შმაგე, რომელიც თქვენ წინაშე უძლო, დაე ამას სოფლის თავარი შებურჭილი იყოს, ამას სოფლის თავარი გაანვარდეს გარეთ, ჩვენ მოგვეცა დაუზუნოთ ღომი და ვეშაპი, მოგვეცა ყოველივე ფრიანკელზე და ანუ ყოველივე მიციური ციური და წვეული, ასე გეწყვილი, ცხები ძალაუფლება თუკი ოღონ ადამიანი ქრისტეს შემოსები და რა ძალთა შემოსები. ამიტომ სტიქიონზე და თუკი ადამიანებს ერენიჭება ძალაუფლება, ასეც არის სწორედ, როდესაც მოვა მეუთმოსლოს იგია დენუკი, ესენი იქნებიან, როდესაც ეკნებათ ეს ძალაუფლება ქრისტესგან შემოსიგნი და ესენი იქნებიან, როდესაც ძალუს უკვე იმოქმედოს სამყაროს სტიქიონზეც. ამიტომაც ვეცალაუფლება ჩვენ უკვე შემოსა ქრისტემ შემოხვდა. მოგვეცა სულიწმის მადლით. ადამიანი უკვე გვერდდება ღმერთს და ადამიანი ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, რომ სწორედ ღმერთთან მას უკვე შეუძლია თანასინერგია, რასაც უძლინესი ჩვენ ვიქადაგებს, სწორედ ესა თანასინერგია, ანუ ღვთისა და კაცის ერთობრივი მადლმოსილება, აი რას ქვია ხო თანასინერგია. მე ძალიან მაინტერესებდა, მე უფრო სხვადასხვა მომავლის ცხოვრებაში შეხედეთ ქადაგებებში მოვისმინე და ერთ-ერთი ძალიან ძლიერი ქადაგება მოვისმინე ბოლო ხანებში მამა გაბრიელის ათონისაზე, როგორც მამა ხაისეს გაგზელება არის ძალიან დიდი თანამედროვე მოღვაწებამა და როდესაც ლაზარეს ცხოვრებას განმარტავს, ნახე რა სამოს ადამიანს რა ძალოს იმას გაგზელებს, ხოლო არაც კასა შეგიძლია, ამას აკეთებს თვითონ ღმერთი. აი წარმოვიდგინე თამაკადად ლაზარეს განმარტება ხდება ასეთ. ლაზარეზე ნახე ღმერთი, რომელიც უკვდარსაც უფლობს, რა იყო მისთვის არაფერი უნდა უშვათ, ეთქვა ლუდი გადავიდეთ, მაგრამ ლუდი ღვთისაქმე არის, გაგებაში რომ ეს კაცს შეუძლია გააკეთოს. ამდო კაცს რა შეუძლია, ღმერთი ემუნება მას, გადააგორე ლუდი. ხოლო რაც კაცს აღარ შეუძლია, ღმერთი მას არ ამალებს. რო გააცოცხლოს. ოთხი დღის ლაბი ლაზარი ამას აკეთებს თვითონ. ესა ურთიერთ სინერგია ღმერთსა და კაცის მიმართებაში. ანუ ღმერთი გეუბნება, ოღონ შენ გაადმოდი ფეხი, დანარჩენი მე შეთანავარ. ამიტომ არის, რომ ადამიანი თუ ჩვენ ვეცდებით, რომ ღმერთისკენ ნაბიჯი გადავდგათ, ქართულმა ერმა წარმოუდგენელი მოხდება. ის ძალები, რომლებიც თელესოფლიო, რომელიც ჩვენ აი ესე მომჩერებია და თელესოფლიო ასე ჩართულია, რამე ფროთო ჩვენი სულიერობა, ჩვენი ყოველივე ზნე დაცემულობისკენ გავიყვანოს, ყველა უკან დაიმხობა და ერუქმიდან დავწყდება. იმ
იმედია რომ ქრისტიანობას ასეთი თვისება აქვს, რასაც მოუჭერ ხელს უფრო მეტად აღლდებაზე. ეს ჩვენი სულის გამოსაფესრებელი და ასე ვთქვათ, დამყაყებისგან გადარჩენის ერთ-ერთი გზა, როდესაც აი ეს პროცესები ჩვენ გარშემო ტრიალებს, რომ ქათოლიკურმა ერმა გამოიმიძოს, გამოფხიზდეს და მიხვდეს, რომ ქრისტეს გარეშე არ არსებობს. ქრისტეს გარეშე საქართველო არ დარჩება, ქრისტეს გარეშე არ არსებობს ჩვენი ოჯახი. ქრისტეს გარეშე მამასთან მიმავალი გზა არ არის ჩვენ. ამიტომ არის, რომ ქრისტე როდესაც მოვიდა და ეს მამოსილება მოხდა, მან სული წმინდის მა არიან შემოგვიყოდა სული წმინდა და მერტვი ყვე მოდის მოქმედებაში. ვიხოთ იმისა, რომ სული წმინდა ყველგან ყოფია, როგორც მამა და ასევე სიტყვავთისა, მაგრამ არიან უკვე მას ქრისტეს, აი ამ შერიგების მამისა და უკვე კაცსა შორის შერიგების, ანუ შუამდე ქრისტეს შუამდე შედეგად უკვე სული წმინდა. და წარმოვიდგინეთ, რაღაცა სამსახურებად მოდის კაცთან. რაღაცა უნდა ჩვენი, რომ მერტი მოდის და როგორ გული გაუვედა გემსახურებად კაცს. მერტი მოდის და ეკლესიაში დააძლევს იმ საშუალებას, რომ აი ჯურღმული და ნამოფიდო და ამდროს დაგამიზოს. მერტ ზალუციეს, იმიტომ რომ სული წმინდა ჩვენ ხალხო რომელიც დაწყებული სამყაროს შესაქმნელი სერია იქცეოდა წყალთან ზედა, სადაც წერია და სული წმინდა ის, რომელიც ცოდვათა გამო ეს სხვადასხვა საჯელი მოგვიგინა ჩვენ მამამ და სული წმინდა, რომელიც ენათა გამო გამოვახდინა და სული წმინდა, რომელიც ისევით კაცთა სიყვარულის გამო ენათა მსტუნარობა შემეცნება ხელახლა მიცა ადამიანს. სული წმინდა, რომელიც არამიციურ ენებზეა საუბარი, არამედ ზეციური წდომის შესაძლებლობას გვაძლევს. იმიტომ რომ წმინდა წერილი სული წმინდის მიერ დაწერილი. ამიტომაც წერია, რომ დღე და ღამ კითხულობენ წმინდა სახარებას, მაგრამ ვერასდროს ვერ გებულობენ უწოლებრივ წერია. როგორც იანე და იაფრე დაიმართა, ისე დაიმართებათ. ანუ თუ სული წმინდა არ არის, დღე და ღამ ვერ წმინდა წერილი კითხოს კაცმა, ის მისი ერმის წოდომამდე ვერ ჩავა, იმიტომ რომ სული წმინდა ანიჭებს მხოლოდ მას განმარტების საშუალებას, იმიტომ რომ სული წმინდა ანადოს მას მისი შესაძლების სამეფო და მისი მოთხოვნის სწორი მიმართულების სამეფო. ამიტომ არის, რომ სული წმინდაზე პირდაპირ პავლე მოციქული ბრძანებს, რომ სული წმინდა თვითონის უჯრედის ხარჩშუამდე წმინდის და გაგიკვირდება, რას ნიშნავს ეს იმის კაცი. ანუ სული წმინდის სული წმინდას ძალუც შემოხალხო, რომ ტვინის უჯრედის გათიშვა ნიშნავს ამას, რომ ჩვენს სულიერ აზროვნებას ხელს უშლის ჩვენი ხორციელი აზროვნება. ხორციელი აზროვნება, რომელიც მიდრეკილი არის ცუთისოფელში და ცუთისოფლის მთავარი აქ მიცარგებლობს და უფირებს გონებას. ამიტომ თუ ჩვენ მთლიანად მივეყნებით ღმერთს, ღმერთ ძალუც, რომ აი ეს პროცესი გათიშოს, რომელიც ზრავს გონება სულის საწინააღმდეგოდ. აი ამას ნიშნავს, როგორც სული წმინდის მიერ ტვინის უჯრედის გათიშვას. ეს არის შემო ხალხო, რომელიც მიენიჭება ადამიანს ლოცვით, მარხვით და წმინდა წერილის სწორი ქმედებით, სწორი ცხოვრებისეული არსით, რომ ის აღრმევს ადამიანს გონებას და მიდის მისი წოდულმა უკვე მეთისკენ. ამიტომ რომ კიდევ უფრო წმინდა წერილი არის საიდუმლო ასპურცელა. რაც უფრო მეტად წაიკითხავ და გონების თვალით თამდაბურად ჩაუღმავდები და მოიხმო მეზა, მოიხმო წმინდა და ესე კი არა, როგორც პროტესტანტული აზროვნება არ უნდა დავეხმობი წმინდა მამათა გადმოცემებს, მით უფრო მეტად სული წმინდა ნელ-ნელა აგვაფუებს და გავიზდის. სული წმინდა შემოხალხო, რომელმაც უნდა ჯერ კიდევ ოჯახში უნდა დააგვიდროს, ოჯახში უნდა შეექმნას ის დიდი ჰარმონია ცოლსა და ქმარ შორის, სული წმინდა, რომელმაც ცოლ და ქმრის სწორი მიმართულებით, სწორი ლოცვით, მარხვით და კეთილი საქმებით შვილთა სწორი აღზისაკენვე, სული წმინდა, რომელიც სწორედ ამ ოჯახებისგან, რომელიც ფილიალია დიდა ეკლესიისა, სწორედ ზრდის ეკლესიაში მრევთა სწორედ
რიცხვს. ამიტომ სულიწმინდაა ჩემო ხალხო, რომელიც გვიცავ ჩვენ ყველაზე დიდი წარმოვიდგინე, არა მიწიურ რაღაც ამისად, ამეთ იმ გასაცელისაგან, რომელსაც ჯერ ჩვენ კიდევ ვერ ვხვდები და არ გვესმის თუ რა არის ქართა საზვერები, რომელიც ადემული ამ სამყაროდან ზეცამდე. იმიტომ რომ ადამიანი გარდაიცვლება, თუ არა სულიწმინდა მის სულში დამკვიდრებული, ის სასოფლო სათავეს ვერ დაემორჩილა. იმიტომ რომ სულიწმინდა ერე ანუ ღმერთი ცეცხლარს და თუ ცეცხლი ანუ ღვთაებრივი მადლოსილი ბაროკთა ჩვენ სულში და ჩვენი სულმაც არ განიცა და ფერისცვალება და გამხდობა, ბოროტ სულს ძალიან ადვილად შეუძლია დაცვას ადამიანი და ის გამხდობა არ ხდება, თუ არა ამ თავისუფლდი ჩვენ ცოდვებისაგან. ამიტომ სახარებაში წერია ჩემო ხალხო, რომ ქრისტიანობს მე განგანთავისუფლებ თქვენ, ზე მე მოვედი, რადგან აი ამ ტყვეობიდან გამოგესნათ. ეს იყო შეცდომა იუდეველთა, სიბრმავე ფარისევლების და მწიგნობრებისა, რომ ესენი ფიზიკური ხედვით ხედებოდნენ და არასულიერთობით არ ხედავდნენ ისინი თავის, ამიტომ რომ ჩვენ ნეტარება მოგეცა, პირველი ნეტარება ეწყება ასეთი: это рария лахакни сулит ну ту адамя шинагани сиглахаки ар гаачне исви даначе нетарева спаси аравс имиторо ту шენი თავის цудомарга гаачне ту шენ თავში შენ არეძებ ადამიანი ცხონება არ ცხონება შენ არ წოდე მეთისან არინათებ შენ გონებას შენ სულ შენ საქმიანობას თუ აცილობ ადამიანი რომ დამდავდე და ის წამლები ხშირად, რომელი ჩვენ ლოცვის შედეგად გვენიჭება ხანდახან, აი ესეთი რამე მოთება, რომ ვითხოვთ უფალო შემეცი ამბატავანი თავხედი ვარ, ლოცვი ვარ, ათას რაღაცას ვეუბნები, ამ დროს მეტი ცოტი სოფელში გეკმის ისეთ პროცესებს, რომ ვიღაცის ხელით, მით უმეტეს ჯერ ახლობლების ხელით შეურაცხყოფს იმის გამო დამდამდე და ჩვენ შედა წამლებს აღვლებთ, იმიტომ რომ ისევე მეტი დუბობთ. ამიტომ თუ ნელი ადამიანი სწორედ ვახცეთ აი ამ დაბლობას და მორჩილებას, მე მიჩნევას სულიწმინდის მიერ მისი წუდომი ჩვენ აი მიჩნევის დაუფლება. ამიტომ სულიწმინდა ჩემო ხალხო, რომელსაც ძალუს უნდა ჩვენ დღეს შეიყვანო, შენი მოყვასი და შენი გაიგო ვინ არის შენი მტერი. სულიწმინდა, რომელიც შენ დაუფშად ახარებს და გაყვარებს შენ სამშობლოს. სულიწმინდა დღეს, რომელიც არ გადო შენ შესაძლებლობას იმისას, რომ და არ შეგვიძლია შეგვიძლია და უშად უცხოთესთა განშემოდინებას, რომელიც შენ ხედავ, რომ სულიწმის მიერ მათ არა შენი სამშობლოსათვის სიყვარული, არამედ რომის მეტი არ გააჩე. სულიწმინდა, რომელიც გაანიჭებს იმ შესაძლებლობას, რომ თუნდაც აღდაცევი ჭადი კუნდეს, მაგრამ მაძღარი ხადარი და სამშობლო და არის. სულიწმინდის მადლია ჩემო ხალხო, რომელიც გაანიჭებს სიყვარულს შენი მოძღვრისა, სიყვარულ შობლის, სიყვარულს შენი ამდენ თავისა და განსაკუთრებით პატრიარქისას. სულიწმინდა, რომელიც ახარებთ და აიძულებთ შენ თავს, რომ წარიტაცოთ ის, იმიტომ რომ წერია: ვინ წარიტაცოს, მან მოიპოვოს. ანუ სულიწმინდა აიძულებით უნდა მოიპოვოს, ანუ ვაიძულოთ ჩვენი სხეული, რომელიც ურჩია, რომელიც მითარცა სახედარი, აი ესეთი თვითნება და მოუდრიდეთ რათა სულიწმის მადლობა მოიტაცოთ და თავებს გავცოთ იმ ბრძე ვაჭარს, რომელსაც გააჩნდა სხვადასხვა პრეზიდენტის პატარათულები, მაგრამ ოდესაც დიდი თვალი მან დაინახა, ყველა ეს პრეზიდენტობა გაგიდა და ყველაზე დიდი ძვირფასი რაც არის ის შეიძინა და მაესა სულიწმის მადლი ჩემო ხალხო, ანუ ღმერთთან დაუფლება კაცისა, შეერთება ღმერთთან. ამიტომ არის რომ კაცი, როდესაც აი ამ დიდებამდე მიდის, მას მე ესმის ფსალმების სიტყვები, სადაც წერია: მოიცალე და გულისხმართავ რამე თუ მე ვარ უფალი ღმერთი შენი. და განმარტებაშიდაც ასე წერია, რომ თუ ადამიანი მიაღწევს იმ გონებრივ საზომს უკვე, რომ მიხვდება, რომ ღმერთია ყოველივე, ღმერთის მიერ ყოველივე და მხოლოდ მას ძალუს არა შენ, რომ შენ ამდენად არ შეგიძლია კიდა ხელით გააშევა, გააცეთ, რომ შენ ამდენად არ შეგიძლია რამის გაკეთება თუ არა ღმერთი, ამიტომ არის რომ შენ ყველა საქმეს გვერდზედებ და მხოლოდ კიდე რომ ემსახურო ღმერთს, იმიტომ რომ მას ძალუს შენ მოცეს სწორედ მომთვლელი. ამიტომ არის ჩემო ხალხო, სულიწმინდის მადლია თუნდაც ის, რომ დღეს რო ჩვენ წირვაზე ამდენი ხანი ვდგებით,
ფიზიკური თვალით ჩვენ მხოლოდ ხატებს და აი ესეთი პირდაპირ თუ შეხედავთ უსულო საგაზმჩერები ხარ, მაგრამ როცა სული წმინდის მადლის ჭრეთ, ხედავ რომ უხილავად აი აქ იმყოფება ღმერთი და ის დიდი სიწმინდეები, რომელიც ამ წმინდა ხატებზე სწორედ გამოსახული ძალიან. ამიტომ სული წმინდის მადლი გვაძლევს ჩვენ აი ამ გაშინა არსებას და იმ ძალოსილებას, რომ ჩვენ უძლებთ და არამარტო უძლებთ, არამედ მიხარია და ხშირად არის, რომ არ მინდა ხანდახან წირვა შეჩერდეს, გაჩერდეს და გაწუხებს ის ვინმე თუნდაც მსახურების დროს, რომ ხერსაც გიშლის და თელეკონებით არ არის იქ. ამიტომ არის შემოხვეყო, რომ როგორც დედას თან შვილს უხარია, ჯერ კიდევ არის ის რა დედა ახალ მშობილმა და ბრმა ის და ვერ იხედება თვალებში, მაგრამ დედის გულისცემა, დედის მკერდი, ისამ ისი საგვები, ასევა ჩვენ დღეს ქრისტიანები, რომელიც მართალია ვერიხედებით, ვერივართ, მაგრამ ჩვენ დედის მადლით, ეკლესიის მადლით ვჭვრეთ, გრძნობთ უფრო სწორად ჩვენ აი სულიწმინდის მადლს და ნელ-ნელა როგორც ბავშვი იზრდება და მერე აშინარსებს ამ ყოველივეს, ასევა ჩვენ თუ კი ჩვენ არ გავშორდებით დედა ეკლესიას, ღმერთი ქრისტეში გავდის და მოგვანიჭებს ყველაზე დიდი რაცა, ყოველას მინდა სამების, სწორედ როგორც ამაღლდა და მარჯვნითვისა დააბრძანა აცხოვარი, აი აცხოვრის კაცური ბუნება, რომელიც განიმთვნე როგორც კაცი, აი მის დიდებაში დაგვიტრიეს. არა ყოველას მინდა სამების საზომზია საუბარი, არამედ აი კაცური ბუნების დიდებაში დაგვიტრიეს. გამიგებით, რომ ეს კაცური ბუნება ყველა უჯრედის სახე ვართ ჩვენ. გამიგებით, როგორც ხომ შევგებით ჩვენ უჯრედებისაგან ადამიანი, ეს პატარა უჯრედებს აღმოდგენ ჩვენ. ეხლა წარმოვიდგინეთ თქვენ, თუ წაიკითხეთ, მე წავიკითხე მაგალითად, რომ ჩვენ არ შეგო მეცნიერებმა გავა დაიწყე, გამოკვლევა უჯრედებით და გასაკვირი პროცესში მივიდი, რომ უჯრედებს როგორ გააჩნიათ თავისი აზროვნება, როგორ მრავლდებიან, როგორ აქვთ მაგ სიცო, როგორ ებურძვიან, თუნდაც სხვადასხვა, ანუ ამ უჯრედებს თავის აზროვნება აქვს, მაგრამ შენი პირადული აზროვნება სხვა, უჯრედს თავის აზროვნება მიცავ მეტმა გერმული მადლოსილებით. ასეა, ჩვენი აზროვნება სხვა და ღვთის კიდევ სხვა არის. ამიტომ ჩვენ უნდა შევიდეთ ქრისტეში და ქრისტეს აზროვნება სხვა არის, მაგრამ ჩვენ როგორც უჯრედ შეეფერება ეს აზროვნებაზედაც კმას, რომ ჩვენ ეცადოთ, რომ ქრისტეს აი სიყვარული გავაშინოთ. მეთმა დაგლოსოთ, მეთმა გაგახაროთ.